ეს წარმოდგენილი კვლევა ხა არ ვიცი რამდენად შეიძლება ვთქვათ რომ 100%-ით არის ზუსტი. აქედან გამომდინარე გამიჭირდება ძალიან დეტალური კომენტარის გაკეთება, იმიტომ რომ მგონია რომ აი ეს კვლევები ზოგადად ხშირ შემთხვევაში ვერასახავენ საბოლოო ჯამში საზოგადოების საბოლოო განწყობებს. ამიტომ ვიტოვებთ უფლებას, რომ რაღაცნაირად კითხვის ნიშნებით დავსვათ იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენად მართლა ზუსტია. შეუძლებელია, რომ იმ უსამართლობას და ძალადობას, რომელიც არის ქვეყანაში, არ მოეტანა ეს შედეგი ხელისუფლებისათვის. ფაქტობრივად დაიწყო ქართული ოსნების მზის ჩასვენება. ხალხი გამოფხიზდა. სამ ოპოზიციურ პარტიას ჩვენი ჩათვლით აქვს უფრო მეტი რეიტინგი, ვიდრე ქართულ ოცნებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და გარდამტეხი მომენტი. კარგი არის ის, რომ ქვეყანაში ყველაზე უფრო პოპულარული პოლიტიკოსი არის ჩვენი პოლიტიკური გუნდის ლიდერი დავით ბაქრაძე, ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. სხვა მხრივ ჩვენ როგორც პასუხისმგებლობის მქონე დემოკრატიულ პროცესულ ოპოზიციას ბევრი გვაქვს სამუშაო, რათა ჩვენი გზავნილი მივიტანოთ თავმშრომლებამდე და ჩვენი პარტიული რეიტინგი გაიზარდოს და ჩვენ ვართ ძალიან კარგად პოზიციონირებულები, რომ გადაუწყვეტელი თავმშრომელი მოვიმხროთ. ძალიან სამწუხარო ვითარება არის ამ კვლევით კიდე ერთხელ დადასტურებული, რაც ჩვენ მოსაზრებით ისეათ იცის, რა ხელა დარტყმა მიაყენა ჩვენ ქვეყანას და აყენებს ყოველ დღე ქართული ოცნების დეგანიშვილის გუნდის მმართველობა. ეს არის ინსტიტუტებისადმი, სახელმწიფო ინსტიტუტების მმართ ნდობის ვარდნა.